მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, უნიკალური ტარო. ასე თემაზე, იღვალი თქვენკენ არის თუ საით? იღვალი თქვენკენ არის თუ საით არის? აბა ვნახოთ. როგორ ხედავ სალვადორ დალის ტარო ამ იღბალს, რომელსაც თქვენ დიდი ხანია ელოდებით. ნახოთ აბა როგორ ხედავს, აი ამ გზას, თქვენს გზას, რა გზაზედაც გახართ, რამდენად ახლოს არის თქვენთან ეს იღბალი, ან საერთოდ რამდენად მოდის თქვენკენ აი ეს ახლო დღეებში, ახლო მომავალში. ნახოთ. თქვენთვის აი ეს ძალიან სასურველი ბედნიერება, იღბალი, ჩანაფიქრი, გამართლება, რომელიც ძალიან გჭირდებათ, რომელიც წყალივით გჭირდებათ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ იღბალს, გამართლებას, ბედნიერებას თქვენ ცხოვრებაში ახლო მომავალში. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. პირველი. თქვენ როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ? აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? და აქ ჩანს, რომ სიტუაციას აკონტროლებთ ძალიან კარგად. თქვენ შეგიძლიათ რომ სიტუაცია აი ესეთნაირად დაიქვემდებაროთ თქვენი ინტერესების მიხედვით. პიროვნებები, სიტუაცია, გაქვთ საკმარისი გონიერება, ჭკუა, გამოცდილება, აქ ჩანს ესეთი რაღაცა. თქვენ გაქვთ დიდი პოტენციალი, რომ ფაქტიურად ეს იღბლის, აი ეს ნიშნები უკვე ჩანს. შეიძლება უკვე მოვიდა აი ეს რაღაცა გამართლება, თქვენი ჩანაფიქრი შეიძლება უკვე ასრულდა და უკვე ხართ აი ამ ჩანაფიქრში. რაღაც ორი არკანი ამოვიდა ესეთი. აბა ვნახოთ, ესე იგი მეორე, თქვენი სული, მენტალური განვითარება, მეორე. თქვენი სული, მენტალური განვითარება. ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, რასაც დაისახავთ, იმას აღწევთ კიდევაც. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ეს არის საკმაოდ ტკივილიანი გზა. ეს არ არის ისეთი ძალიან იავარდით მოფენილი გზა, რასაც თქვენ აღწევთ, ან რაც თქვენ მიგიღწევიათ უკვე, რისთვისაც მიგიღწევიათ. ეს არის მტკივნეული გზა, ეს არის ბრძოლის გზა, ეს არის შრომის გზა და ეს არის თავდადების გზა. მაგრამ რა გინდათ, აღწევთ ბედნიერებს, აღწევთ რაღაც გარკვეულ გამარჯვებას. კი ბატონო. მაგრამ აქვე არის რაღაც გვერდით ჩასაფრებული, თითქოს წყალქვეშა დინებებით, რაღაცა შინაგანი შიში. შიში, რომელიც მოყვებათ თან, რომ არ დაკარგოთ აი ეს რაღაცა მიღწეული. აი ეს შიში კი აფუჭებს ყველაფერს, როგორც წყალქვეშა დინებები. ისე მიიღეთ აი ეს რჩემი რჩევა, რომ თქვენ უნდა გაფრთხილდეთ. მიღწეულს უნდა შენარჩუნება, მიღწეულს უნდა დასტაბილურება, მიღწეულს ჭირდება მადლიერების წარმოთქვა, რომ სამყაროს მიმართ მადლიერება წარმოთქვათ და ასეთნაირად ჰარმონიზაციაში მოიყვანოთ ეს თქვენი მიღწეული. რაც შეეხება სიტუაციის მართვას თქვენს მიერ, იცით რა არის? კი ბატონო, ეს ძალიან კარგი უნარია, რომ სიტუაცია მართოთ თქვენ, მაგრამ ამისთვის იხარჯებ რაღაც თქვენი ენერგია, ძვირფასი ენერგია, რომელიც ისევ თქვენ გაკლდებათ. ამ ენერგიით თქვენ კვებავთ აი იმ სიტუაციას, ან იმ ადამიანებს, რომლებზედაც დამყარებული გაქვთ აი ესეთი რაღაცნაირი ზეგავლენა, აი ესე თითქოს აი უხილავი ბატონობა. ეს ადამიანები და ეს სიტუაცია იკვებებიან თქვენი ენერგიით და თქვენ კი სუსტები ამ ენერგიისგან. ანუ ესეც არ დაგავიწყდეთ. ანუ აი ეს მიღწეული, ხო, ისეთ ყოლად არ მოდის. რაღაცის ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. ხო ხვდებით, რასაც ვამბობ? ენერგიების გაცემის ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. მესამე, სიტუაცია, სადაც იმყოფებით. აბა ნახოთ, ერთი როგორ ხედავს ამ სიტუაციას, სადაც იმყოფებით. საკმაოდ წარმატებული სიტუაცია, მინდა გითხრათ.
საკმაოდ წარმატებული და აგრეთვე ძალიან მომხიბლავი, ну, ისეთი, რომელიც იწვევს ადამიანში თუ ეს ადამიანი არ არის მენტალურად განვითარებული და მაღალ დონეზე, სულიერების მაღალ დონეზე, ხო, თუ არ იმყოფება, ძალიან ადვილად შეიძლება ამ ადამიანის დასუსტება, გაფუჭება მენტალურ დონეზე. შეიძლება სიხარბეში გადაიზარდოს ეს. შეიძლება ბატონობის აი სურვილი, რაღაც ქრონიკული სურვილი განუვითარდეს ამ ადამიანს. ხვებზე ბატონობის, ხვების დამორჩილების სურვილი. ასე რომ აკონტროლეთ შემოკარგოთ თქვენი მენტალური მხარე. მეოთხე, ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი. ფაქტიურად ახლა ისეთი 4 არკანი ამოვიდა, რომ უკვე თქვენ მიღწეული უნდა ქონდეთ თქვენი ჩანაფიქრისთვის. მაგრამ ვინაიდან ადამიანის ბუნება ზოგადად არის საერთოდ გაუმაძღარი და ზოგადად საერთოდ სულ განვითარებისკენ აქვს ტოლვა, ეს განვითარება შეიძლება იყოს ფინანსური კუთხით, შეიძლება იყოს სულიერების კუთხით, შეიძლება იყოს სიგლახის მიმართ გესმის, აი განვითარება, სულ რაღაცა ჩაძირვა, სულ რაღაც აი ჩაფლობა, აი რაღაც სურვილებში ჩაფლობა. აბა ვნახოთ მეოთხე. ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, კი ბატონო, თქვენი ჩანაფიქრი ისე როგორც ვთქვი, რა თქმა უნდა არ ჩერდება თქვენი ამბიციები. და კიდევ გინდათ რაღაც გინდათ, რაღაცის მიღწევა გინდათ კიდევ ჩემო კარგო და მიღწვით წინ. წინ უფრო მეტი წარმატებისკენ, უფრო მეტი მატერიალური განვითარებისკენ, უფრო მეტი დაკმაყოფილებისკენ. გესმით, აი რაღაცა ესეთი. შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი სახე არ უნდა დაკარგოთ, იცით? არ უნდა დაკარგოთ თქვენი ადამიანობა, თქვენი მენტალური სახე. ამიტომ აი რასაც გეტყვით ახლა ტარო, რასაც გეუნებათ, გაითვალისწინეთ ეს, რომ შეინარჩუნოთ თქვენ და უფრო დასტაბილურდეთ, იცით, აი ამ გზაზე, რომელსაც ვერ აჩერებთ და ინერციით მოდიხართ მეტი და მეტი. მეხუთე, გიმართლებთ, როგორ გამართლება და იღბლიანობა ამ ჩანაფიქრში, კი ბატონო, ვნახოთ. ესე იგი, თქვენი ჩანაფიქრი როგორც გითხარით, აი ეს არის, რომ არ ჩერდებით, კიდევ გინდათ განვითარება მეტი და მეტი. კი ბატონო, ძალიან კარგი. მეხუთე, გამართლება და იღბლიანობა ამ ჩანაფიქრში, აბა ვნახოთ. გამართლება და იღბლიანობა ამ საქმიანობაში და ამ ჩანაფიქრში. ახლა ნახეთ ჩანს ასეთი რაღაცა. თქვენ ყველაფერთან ერთ, ну, აი ამ ბრძოლაში, ამ განვითარებასთან, განვითარებაზე ფიქრში, ხო, პარალელურად რომ ფიქრობთ, რა კიდე უნდა რაღაცნაირად უნდა გააფართოვოთ ეს თქვენი საქმე, მიაღწიოთ მეც, თან გაქვთ შიშები. შიში დაგყვებათ და ეს შიში ჩანდა საათ 1 წამით. აი ეს შიში აქ ჩანდა, ნახეთ, მიღწეული, სადაც არის გვერდით შიში. შიშის მწერი რაღაცა, რომელიც თან მოყვებათ თითქოს ინტუიციურად, რომ შეიძლება რაღაცა მომენტში ისეთი რაღაცა გაიჩითოს, ისეთი რაღაცა გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, ეს ყველაფერი ხუხულასავით დაინგრეს, აი ამის ისასტიკად გეშინიათ. რა თქმა უნდა, საშიშია, იმიტომ რომ იცით რა, როცა ადამიანს ცოტა აქვს, მას არც ეშინია იმ ცოტას დაკარგვის, ცოტა ადამორჩა და რაც უფრო ბევრი აქვს და ბევრისთვის მიუღწევია კაც, ხო, მას კატასტროფულად ეშინია აი მისი დაკარგვის, მისი ხელიდან გაშვების. თქვენც აი ამ სიტუაციაში იმყოფებით, ხართ ჩასაფრებული, ხართ სულ რაღაცა დამკვირვებლის მდგომარეობაში, რომ არ დაკარგოთ მიღწეული. ეს შეიძლება, ეს მიღწეული შეიძლება იყოს როგორც ფინანსები, როგორც მატერიალური მხარე, ასევე შეიძლება იყოს პიროვნება, რომლისთვისაც თქვენ ბევრი იბრძოლეთ. შეიძლება ესეც იყოს. ვნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? მინდა გითხრათ, რომ აქ უნდა გაიზარდოთ თქვენ მენტალურად. ყველაფერი, კი ბატონო, მატერიალური მხარე არის უმაღლეს დონეზე, ვითარდება და ვითარდება, მაგრამ თქვენი მენტალური მხარე, რომელიც ერთგვარ საშიშროების ქვეშ არის, თქვენი მენტალური მხარე. ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ ყვამდენი რამისთვის მიიღწევიათ, ხო? სამყაროსთვის ერთხელ თუ მაინც გითქვამთ მადლობა. გულწრფელი მადლობა. მადლობა ყოველი
თეთრისთვის, ყოველი ლარისთვის, ყოველი 1 დოლარისთვის, თუ რაზედაც ვაჭრობთ, არ ვიცი ახლა, რაზედაც რისთვისაც მიგიღწევთ, თუნდაც აი ეს პიროვნება, რომელიც მაგალითად მოიპოვეთ თქვენი დიდი სიყვარული თუ დიდი მონდომებით, ხო? მადლობა ღმერთო აი ამ პიროვნებისთვის, რომელიც დღეს არის ჩემს გვერდით, რომელიც არის ჩემი მონდომების ნაკოფი და ნუ არ ვიცი, რაღაცებისთვის თქვენ მიგიღწევთ. მადლიერება, რამდენჯერ წარმოგითქვამთ თქვენ სამყაროს მიმართ. ღვთის მიმართ, რამდენჯერ, აი გულზე ხელი დაიდეთ და თქვით, რამდენჯერ წარმოგითქვამთ თქვენ სამყაროსთვის მადლიერება. ამას უნდა დაუფიქრდეთ აუცილებლად და ეს უნდა გამოასწოროთ. და ამ ყველაფრის პარალელურად კარგი იქნებოდა თუ აზრის გზასაც გაიხსენებდით. და ისე კი არა, რომ ერთხელ შეიაროთ და მორჩა, არა. სისტემატიურად იარეთ და მადლიერება წარმოთქვით. კი, როგორ არა, მისმის თქვენ, რასაც ფიქრობთ, ღმერთი ყველგან არის და ყველგან ესმის თქვენი. მაგრამ უფრო მეტი რომ გავაკეთოთ, კარგი იქნება, ხო? ტაძარში მიდით, ღვთის სახლში მიდით და სანთელი დაანთეთ. თუნდაც სანთელი დაანთეთ თქვენი წასული ახლობლების სულების მოსახსენებლად. კი ბატონო, ისინი წაგვერდებიან თქვენს ნაბიჯებს და გაგვერდებიან თქვენ რამდენად გახსოვთ ისინი. საჭიროა მათი სულის მოხსენებაც და მათი სულის ნათელში სამყოფად რომ ილოცოთ. და ვნახოთ ახლა ზოგადად საერთოდ თქვენ მომავალში როგორ ხედავთ, მოდი აქვე დავამატებ აი ამ სამ შეკითხვას თუ ამ ერთ არგანს. ზოგადად მომავალში აუცილებელი არ არის ყველა იყოს მილიონერი, აუცილებელი არ არის ყველა იყოს სწავლული და აუცილებელი არ არის ყველა იყოს ის, რასაც ვთქვათ დაისახავს ადამიანი. ძირითადად ჩვენი პრობლემა რაში მდგომარეობს, იცით? ჩვენ რო ვიყოთ ჩვენი ინტერესებით რომ მოქმედებთ, მაშინ არ არის პრობლემა. ჩვენ ყოველთვის ვბაძავთ სხვას. აი ის რომ არის ისე, მოდი ისე მინდა ვიყო მეც. აი იმას რომ ის აქვს, მოდი მეც მინდა რომ ისე მქონდეს მეც. აი ძვირფასი მანქანა, ძვირფასი სახლი. აი ეს გვაწვალებს ჩვენ. თორე ჩვენ რომ ვიყოთ ჩვენი ინდივიდუალურები, გესმით? აი ჩვენი მოთხოვნილებების მიხედვით რომ ცხოვრობდეთ, მაშინ პრობლემა არ არის ცხოვრება. მაშინ პრობლემა არ იქნებოდა. როცა ადამიანი იბრძვის, როცა ადამიანი არის ამბიციური, რომ იბრძვის მამაკაცისთვის, ან პარტნიორისთვის, ძალიან კარგი პარტნიორისთვის, რომელსაც დაადგა თვალი, ასე ვთქვათ, ან და უნდა რომ იყოს მატერიალურად განვითარებული და ესეც აისრულა, გესმით? მატერიალურად განვითარებული, იმიტომ რომ უნდა რომ კონდეს კარგი მანქანა, უნდა, რატომაც არა, სხვას აქვს, ამასაც უნდა. უნდა რომ კარგი სახლი კონდეს, რატომაც არა, სხვასაც რო აქვს, ამასაც უნდა. აი ეს არის ზუსტად, აი ეს გვაწვალებს, ეს ართულებს ჩვენ ცხოვრებას. შეიძლება თქვენ სულაც არ გინდოდეთ, შეიძლება თქვენ სულაც არ კონდეთ მოთხოვნილება, რომ არ კონდეთ ნანახი, აი ის უკეთესი. ხო გესმით? ამიტომ მოდით რა, ვიყოთ ის, რაც ვართ. უფრო ადვილი იქნება ცხოვრება. შეიძლება ჩვენ გვაკმაყოფილებდეს აი ეს მინიმალური და ზოგს ის მაქსიმალურიც არ აკმაყოფილებდეს. მოდით იყავით აი ეს მინიმალისტი, რომელიც ბუნებით ხართ. ნუ გაიწვალებთ თავს, ნუ გაიტანჯავთ თავს. აი მაგისი თქმა უნდა აი ამ არგანს. იყავით ის, ვინც ხართ. და იშრომეთ აი იმის ფარგლებში, რითიც დაიკმაყოფილებთ თქვენ სულს. გესმით? აი იმ სფეროში იცხოვრეთ. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? თქვენ ჩანხართ როგორც მოგზაური ცხოვრებაში, მოგზაური, რომელიც არისვენებს, რომელიც არის დაუკებელი სურვილით, როიტყვენ, აი აღსილი ადამიანი დაუკებელი სურვილით, რომ იყოს მეტი და მეტი, იყოს უკეთესი და უკეთესი. ვიცით რა არის უკეთესი და უკეთესი არ დაილევა, სურვილი და სურვილი არ დაილევა. რამდენადაც ადამიანი ბუნებით არის საერთოდ გაუმაცხარი, ასე რომ აკონტროლეთ თქვენი სურვილები. მოდით ვნახოთ, წამოვიდა ახალი შეკითხვაც. აკონტროლეთ თქვენი სურვილები. სად ჩერდება თქვენი სურვილი? სად გაჩერდება თქვენი სურვილი? ვნახოთ. აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები. ხო, აი აქ ჩანს უკვე, ნახეთ, გაჩერდება თქვენი სურვილები იქ, როცა თქვენ იგრძნობთ, რომ უკვე ენერგიები ძალიან ბევრი იხარჯება თქვენგან. თქვენ თვითონვე მიხვდებით ამას და თქვენ თვითონვე გააჩერებთ ამ პროცესს. აი ესეთი იყო ჩვენი საუბარი.
ჩვენი საუბარი ამ თემაზე. იღბალი თქვენკენ არის თუ საით არის? როგორ მართავთ თქვენ ცხოვრებას? საით მიდის ეს თქვენი გზა, თქვენი სურვილები და ასე შემდეგ. თქვენ წინაშე იყო უნიკალური სალვადორ დალის ტარო. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. და მინდა შეგახსენოთ, რომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ ქონდეთ ცდომა პირდაპირ ჩართვაზე, საჯარო გაშლებზე, რომ არ გამოგრჩეთ, ხო, აი ესეთი საჯარო გაშლები და ეს უნიკალური ინფორმაციები, რომელიც მოდის აი ასეთი უნიკალური, ასეთივე უნიკალური დასტიდან. დღეს სალვადორ დალი გაგიშალეთ, ხვალ შეიძლება ბოშოძენ ტარო გაგიშალოთ, ზეკ შავი და წითელი ბრილიანტები და ასე შემდეგ. ასე რომ დარჩით ჩემს არხზე, დარჩით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ეს არხი, სხვა დანარჩენ გამომწერებს მიუერთდით ჩვენი არხი, სადაც არის უკვე 10000 გამომწერის 10000 გამომწერი ჩანს უკვე ჩვენს არხზე, იცით? ნახეთ, გადახედეთ 9900 ხდება უკვე მალე. მალე იქნება 10000, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გამოიწერეთ ტაროს არხი. ეს არის, მე მიმაჩნია, რომ ეს არის ჩემი დამსახურება, რაც არ უნდა უარყო ამას. ეს არის ჩემი დამსახურება და აი ამ უნიკალური ტაროს დასტების დამსახურება, რომ თქვენ იწერთ ტაროს არხს. და მყავს ყოველთვის აი ასეთი ნახველი, ასეთი მსმენელი თქვენი სახით. დიდი მადლობა ყველას თქვენ. რაც შეეხება პერსონალურად გაშლის მსურველებს, თუ მოისურვებთ, რა თქმა უნდა, ჩემთან პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე და იღბლიანი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.